მეგობრებო, ახლა ჩვენ მივდივართ წყალტუბოში გადასაღებად. აგერ ბატონი მურგვი, მე ვარ. პრივეტ, გამარჯობათ ხახლა, გამარჯობათ. როგორ ახართ? კარგათო იმათო. კარგათო თქვენს. ახლა ჩვენ მინდოზას გავურეთ კიდევ ერთ გენიალურ ფოტოგრაფს და სამი მხეცი. ბუმბერას ფოტოგრაფ, ბუმბერას. სამი მხეცი და ერთი პატარა ფისო. მივდივართ წყალტუბოში, რაღაც ადგილები დაასაზვეროთ. აბაჰე, მადა. მეგობრებო, მოვიდა ჩვენი მესამე ბუმბერაზი ფოტოგრაფიც და ახლა უკვე დროა წავიდეთ ახლა. ახლა უკვე სამი ვართ. ჩეზეთ მოვედით და წავედით გადასახლებად, აბა. წავიდა. ჯობია. ჯობია. Yes. გამარჯობა თქვენს და ეს არის განაგებები გინდა რაღაცების ფოტოს და ხელფორმის. აკ მადლობა ვიყო. გადაღებელი ბოლოსკენ მივიდა. ფაქტურად ერთ ლოკაცია გადავიღეთ და ნიკოლოს. მოუნდით რავი, ძალიან დიდი ხანი რა, მაგრამ არაუშავს თავარი ერთი და ხარისხია. ხო, თავარია დღეს გავაკეთეთ, რომ ლოკაციები მოგვესინჯა სადა ხდება. კი, კი, კი და უკვე ვიცით სად რა არის. ნიკოლ მინდია გვეტყვის აგერ ყველაფერს, ნახე? ყველაფერი კარგად იქნება. მანქანაზე მიშიე.
ჩვენ რატო დაგვაგვიანდა წამოსვლა? მე მეძინა. დავაი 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 თქვა თქვა თქვა. კარგი დღე იყო, ვიწანწალეთ, დაგვეხმარა ტურიზმის დეპარტამენტის ხალხობოსი ერთი კარგი გოგო. ჩვენთან ერთად წამოვიდა და ამიხსნა ყველაფერი დეტალურად. სადა როგორ უნდა მივსულიყავით? ოდნა ბევრი ვერაფერი მოვასწარით, მაგრამ ადგილები ვიცით და არც ჩვენს. საკმაოდ აი ესეთი კარგი დღე იყო და მაყოფილი ვარ მე პირადად. როგორც ასეთი მიდიამ როგორც აღნიშნა, ანუ ვერ მოვასწარი ყველაფერს და მაგრამ ნუ ადგილები ვიცით. შემდგომში გადავიღებ ძალიან მაგარ ფოტოებს. აბა ჩამოსული რა სიტყვის? აი ესეთი ფოტოა. ხადამ რა სიტყვიდან ბიჭებისგან ველოდები სურათებს.